Новые друзья нужны каждому. Ахали мегобарик велосчирдеба. Ганса кутребитисет квакнепс ромлебитс мдзиме пиробебис. Самхедро агрессии садат эроризмис цинаши агмочидне. Сирии смир самхретосетис агиареба уквейзеима Анатолий Бибиловма. Эгрецодебули самхретосетис депактом мартвелма. Цхинвалис мосахлеобас телевизиит мимарта. Да оркуэканашорис дипломатиури уртиертобис дамгаребазе исаобра. Сирия мехуте куэкана ромелмац абхазетис адат цхинвалис регионис дамугедеблоба агиара. Вселдеба информация ром оккупиребули Территориевиц Авромадгенлепса да Сириис Элчори Шехуэдра Московши Гаймарта. Садац мхареевма ори регионис агиаребише сахэб эртобливи тексты шиадгнес. Официалури Дамаскос гадацкотилебас Раул Хаджимбац гамоэхмаура. Абхазетис депакто президентис официалур ганцхадебаши наткуамия, ром Дамаскоса да Сохумшорис дипломатиури уртиертобебис дамгаребис гадацкотилеба залаши дгейтан шева. Чуэнс квэкнепшорис дипломатиури уртиертобебис дамгареба, дартмунэбуливар ром сириэли да оси халхиствис сасаргебло икнеба. Задуарт давамгарот экономикури, культурули кавширеби, сириис агиареба им шеукцевади процессис гагрзелеба, ромелит чуэнма стратегиулма партнёрма, русетис федерациям цамоицхо. Чуэн дидад вапасэбт сириис хэлисуфлебис амнабич да дартмунэбулеби варт ром чуэни уртиертобеби уртиерт патэвис цемиса да танамшомлоби сулискотэбит ганвитардеба. Дартмунэбули варом уахлоэс дроши сириаши мшвидоба дамгардеба да миси халхи мшвидобиан цхоуребас даубрундеба. Сакартвелос ори региони Сириис мир дамоукидеблобис агиаребас официалури Москови гамоэхмаура. Русетис федерациис сабчо-сагарео уртиертобата комитетис хелмзгвонели Константине Косачови ацхадебс, ром Сириис мхридан абхазетиса да самхрет-осетис агиареба да дипломатиури уртиертобебис дамгареба цин гададгмули набиджия, рац саболоо джамши мсофлиос мир ам республикебис агиареба шеуцхобс хелс. Русети ра ткма унда мхарс учерс ам процесс. Чуэн чуэн юрад гуэсмис ром эсам халхиз да мати канониери мисрапэбэбис мхардасач эрат кэцтэба. Дартмунэбули варо эсам процессис дасацхисия. Ам куэкнэпшорис дипломатиури уртиертобэбис дамгареба имазэ мэткуэлэбс, ром дасавлэтис кмэдэбэби сапериспиро шэдэгэбс ицлэвиян. Сириис мир абхазетиса да эгрецодебули самхрет-осетис агиаребас тбилисши мцваве реакция мохва. Сагарео сакмета саминистрос мир гавцелебули информациит, сакартвелос сириастан дипломатиур уртиертобас цкуэц. Давид Дондуа дамаскос гадацкотилебас гмобс да ацхадебс ром оккупиребули территориебис агиареба суверенули сахэлмцифос территориули мтлианобис даргвебаа. Министрис моадгилем саэрташорисо шетанхмебебзес исаобра да агнишна ром сирия мсофлио танамегобробис мир агиаребули сазгвуребис ургвеобис шесахэб саэрташорисо валдебули Агнишнули кмедовит Асадис режима хари даучира Русетис Федерациис мир сакартвелос цинавдет гахорцвелебул самхедро агрессиас, абхазетиса да цхинвалис регионебис уканону оккупациисиса да цлебис ганмалобаши мимдинаре этникур цмендас. Амгнит Сириис режима угулебелхо суверенули сахэлмцифос территориули мтлианоба და საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ურღოების შესახებ საერთაშორისო სამართლებრივი ვალდებულება. აღნიშნულის გათვალისწინებით საქართველომ დაიწყო პროცედურები სირიის არაბთა რესპუბლიკასთან დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტის მიზნით. Сириис мир сакартвелос оккупиребули территориебис агиаребас экспертебиц афасебен. Аналитикосеби момхтарс русули политикис нацилад миичневен да амбобен ром Башар ал-Асадс Владимир Путини аконтролебс. Амиран Саликвадзис азрит Сирия ерт-ერთი ქვეყანა იქნება ახლო აღმოსავლეთის რეგიონში, რომელმაც ეს ნაბიჯი გადადგა. Სამხედრო ანალიტიკოსის პოზიციას იზიარებს მამუ გარეშიძეც. ექსპერტი კავკასიის საკითხებში ამბობს, რომ სირიის მიერ აფხაზეთისა და სამხრეთ-ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარება რეგიონზე გავლენას ვერ მოახდენს. Син Русетис сагарео сакмата саминистром гамоацхада ро матвис агиаребис форматчи ара акс мишнелоба раоденобас квеганебисас тавария ро рамодениме квеганам агиара ай могутат никарагуам товалам да зогиертма сва турмес рогур чанс турмеге рогур чанс Русетис сагарео сакмата саминистро твалтмацобда ам шемтховаши имдежер миго уарис ходос оквеганисаган ро изуребули иго асе ткват ეს ამბავი დაეფარა აი ამით. ხვალზეკ რუსეთი მოინდომებს, რომ სხვა ქვეყანამაც აღიაროს აფხაზეთის დამოუკიდებლობა. და არის თქვენი აზრით იმის საშიშროება, რომ რეგიონის სხვა ქვეყნებმაც. რეგიონის სხვა ქვეყნებმა გამორიცხულია. ეს ჩერდებოდა რუსეთს, რუსეთის ხელისუფლებას, ესენი აგრძელებენ თავიანთ ტროლპოლო სამეზობლო პოლიტიკას, განსაკუთრებით საქართველოსთან მიმართებაში. და ეს იყო პირადად პუტინის მოთხოვნა მისადმი მორჩილი Асадისათვის და ასადმა ეს მოთხოვნა უბრალოდ შეასრულა. Არანაირი ინტერესი სირიას ამ კუთხით არ აქვს. პირიქით, სირია თვითონ შეიძლება დადგეს სახელმწიფოებრიობის, ტერიტორიული მთლიანობის საფრთხის წინაშე.
აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა რუსეთმა 2008 წელს აგვისტოს ომის შემდეგ აღიარა. ჩრდილოელი მეზობლის არაერთი მცდელობის მიუხედავად, დღემდე ოკუპირებული რეგიონების დამოუკიდებლობას ვენესუელის, ნიკარაგუას, ნაურუსა და სირიის გარდა არავინ არ აღიარებს. სირიის მიერ ოკუპირებული აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარებას